გამარჯობა, გამარჯობა, მეგობრებო. ველოდებით, ველოდებით ახალ წელს ვრთავ ჩემს სახლს. ველოდები გამოფენას. არ ვიცი, შეიძლება ზოგიერთ მათ თქვენთაგან მაიცის, შეიძლება არ იცის. 24-ში კვირა, საეხლა 24 დეკემბერს იქნება ჩემთან სახლში, მცხეთაში საახალწლო გამოფენა გაყიდვა და ათამდე სხვადასხვა დიზაინერი, მხატვარი, დეკორატორი წარადგენს თავის ნამუშევრებს, მათ შორის მეც ვიქნები და თქვენ შეგეძლებათ საინტერესოდ დროის გატარება ჩემთან სტუმრად, ესთეტური სინამონების მიღება, შეძენა საჩუქრებისა საკუთარი თავისათვის, ნაძვისხისათვის, თქვენი ახლობლებისათვის თუ სახლისთვის, ერთი სიტყვით 24 დღის 2 საათიდან საღამოს 20 საათამდე გელოდებით ჩემთან მცხეთაში. თუ კი დაინტერესდით, მოგწერეთ მესენჯერში, რომ მოგცეთ მისამართი. Და ასევე მინდა დავამატო, რომ აი ახლა უკვე ბოლო 10 დღე არის დიდი დიდი ფასდაკლებები ჩვენთან აი აკადემიაში სხვადასხვა კურსებზე და 4 ძირითადი კურსი არის კურსი, ну, პროდუქტი არის შემოთავაზებაში. პირველ რიგში ვიტყვი 2 ახალ პროდუქტზე, ეს არის ვიზუალიზაციის რუკა, რომელიც რეალური დიდი რუკის სახით აქ რა წერია ნახეთ წარმატებები, ეს ახლობელმა მაჩუკა რამოდენიმე წლის უკან და ძალიან მიყვარს ეს ფურთი და ჩვენი ლამაზი ფიფქები. ერთი სიტყვით განვაგრძობ ჩემს აზრს, ესე იგი სრულიად ახალი პროდუქტი, გამზადებული ამობეჭდილი ვიზუალიზაციის რუკა თქვენთვის, ჩემი როგორ თქვა ისე კორექტულად და ლამაზად სასწაულ მოქმედი ენერგიები შევაპკურე, რომ აუცილებლად ახდეს თქვენთვის ის, რასაც ამ რუკაზე განათავსებთ. რუკის შევსების თქვენი რაღაცებიც უნდა დაიტანოთ ზედ და რუკის შევსების ვადა არის 14-იანვრამდე, ასე რომ შეგიძლიათ დაუკვეთოთ, სანამ მოიტანენ, შესაძლებელია ახალი წლის მერეც კი ჩამოიტანონ თქვენთან, თუ კი საზღვარგარეთ ხართ, მაგრამ ეს ოკეი არის, იმიტომ რომ 14-იანვრამდე არის შევსების ვადა. ეს ერთი პროდუქტი. თუ კი თქვენ უფრო ბიუჯეტური ვარიანტი დაგჭირდებათ, არის უბრალოდ ელექტრონული, რომელსაც თავად ამობეჭდავთ A4 ზომის ფურცელზე, ასე რომ ესეც გაითვალისწინეთ და თუ კი ვთქვათ არ გინდათ შედარებით უფრო მაღალფასიანი, შეგიძლიათ ბიუჯეტური ვარიანტი ვიზუალიზაციის რუკის შეარჩიოთ. მეორე, ესე იგი, სრულიად ახალი, ეს არის გაყიდვების კურსი. მოგახსენებათ, ჩვენ გაყიდვებში ვართ ყოჩაღები, ძალიან მაგრები და ეს არის ჩემი და ჩვენი გაყიდვების დეპარტამენტის სალომე ცანავას საავტორო კურსი და ვიმუშავებთ როგორც გაყიდვების ტექნოლოგიებზე, ანუ შეისწავლეთ თქვენ ასევე სხვადასხვა ბლოკებზე, რაც ხელს უშლის ადამიანს გაყიდვაში. მესამე, რაც არის, ეს არის მეორე ნაკადი, ჩვენ არა მეორე, არა უკვე მესამე ნაკადი არის, მაგრამ ახალი პროდუქტია, ჩემს მიერ სულ რამდენიმე თვის წინ შექმნილი, ну ფაქტობრივად 2 კვირა რაც დავასრული ამ პროდუქტზე მუშაობა, ეს არის ფინანსური ინტელექტი, შენი ფინანსური კეთილდღეობა და ამ ორთვიანი პროგრამის შეძენა პასიური პაკეტის შეგიძლიათ ძალიან ძალიან დიდი ფასდაკლებით ასევე და ახალი წლიდან უკვე დავიწყებთ. Ну, ახალი წლიდან, რა თქმა უნდა, ეს პირველში არ იქნება დაახლოებით ასე შუა რიცხვებიდან დავიწყებთ თქვენს ფინანსებზე მუშაობას, იმიტომ რომ იმისთვის, რომ ახალ წელს შეძლოთ სულ სხვანაირი ფინანსური აზროვნება გქონდეთ, მოიშოროთ ყველა ის ბლოკი, რომელიც ხელს გიშლით, რომ იყოთ ფინანსურად იმ დონეზე, რა დონეზეც გსურთ, რომ იყოთ და შესაბამისად მიაღწიოთ თქვენს სასურველს, იმიტომ რომ ხომ ყველაფერი ფულის გავლით ხდება, თითქმის ყველაფრის, ყველაფრის არა, მაგრამ ბევრი რამის მიღება და მიღწევა ფულზე არის დამოკიდებული. და მეოთხე, ჩვენი ყველაზე საყვარელი, ყველაზე პოპულარული, ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი, რომლის განახლების პროცესში ვარ ახლა, ეს არის 8-თვიანი პროფესიული კურსი ტრანსფორმაციული კოუჩის სტატუსის შესაძენი მისაღები კურსი, ხო, ტრანსფორმაციული კოუჩინგი, რომელიც 8 თვე გრძელდება და რომელიც 4800 ლარი ღირს და ხდება აი ეხლა ბოლოჯერ საახალწლოდ მისი გაყიდვა 50%-ით
pasta glebit. Ase rom tu kitkven dainteresebuli khart gnebavt coaching-is shestavla, stavla daiqeba tebervlis shuari tsxebshi, magram ai akhla registratsiisas, akhla pirveli shenatanis shemotanis shemtkhovashi tkven shezlebt rom ai es 50%-iani pasta gleba dafiksirot da shemdeg 8 tvis ganmavlobashi darchenili tankhis gadaxtas. Ase rom ichkaret qualaferi tsin gvaqs didi insula, didi transformația, ahleburi azrovneba, miznebis ahleburat dasahva, șezgudvebis blok ebis moșoreba, da es qualaferi tkvens khelshi amtavaria kondet codna da am codnas siamovnebit da siqvarulit giziarebt. Vitqvi rom 22 nakadi chaeshva, 22 nakadi ismes sruliat ganakhlebul lektsiebs, sruliat ganakhlebuli lektsiebit xteba stavla, am ganakhlebis protsesshi var da shesabamisat ukve momdevno tsqlidan fasi gatsilebit upro maghali ikneba. Ramindoda metkva kidev gilotsavt damdegs shoba akhal tsels qovilive sauketesos ganvitarebas gazrdas gamdidrebas gakharebas gamravlebas siqvarols gisurebt chventan ertat tu chvens gareshe ara aks mishnoloba mtavaria kargad iqot da kidev ertkhel shegakhsenebt 24-shi gelodebit gamopenaze mobrzandit gelit drobit.